მოსალოდნელიათ უარა რუსული აგრესიის მორიგი ტალღა და ზოგადად რას უნდა ველოდოთ მოსკოვისგან. ამ თემებზე სასაუბროთ მოვიწვიეთ დავით ზურაბიშვილი ქართული ოცნებიდან და გიორგი ახვლედიანი დემოკრატიული მოძრაობიდან. მადლობა ბატონებო, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. პირველი ბატონ დავითს უნდა დაუსვა შეკითხვა. ბატონ დავით, როდესაც სტოლტენბერგი ჩამოვიდა საქართველოში და გაიხსნა საწვნელი ცენტრი, ამას უკვე მოყვა რუსეთის აგრესია და შეაფასეს ეს ყველაფერი პროვოკაციად და აპირებენ დასკვნების გამოტანას. რა შეიძლება იყოს მოსკოვის დასკვნა და რას უნდა ველოდოთ რუსეთისგან? ეხლა აქ ძალიან რთულია ლაპარაკი ეს კონკრეტულად რას უნდა ველოდოთ. კარგს არაფერს არ უნდა ველოდოთ, ბუნებრივია, თუმცა ბერკეტები იმისა, რომ რაღაცა სერიოზულად იმოქმედოს საქართველოზე, სერიოზულად შეცვალოს ის კურსი ქართული სახელმწიფოზე, რასაც ქვია ნატოში ინტეგრაცია, ევროკავშირში და ევროატლანტურ სივრცეში ინტეგრაცია ამ ქვეყნისა, მას უბრალოდ არ გააჩნია. ხა ეს გადაწყვეტილება, რაც შეეხებოდა ამ სასწავლო ცენტრს, ეს ადრე იქნა მიღებული. ამაზე იყო იგივე საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან არაერთხელ ლაპარაკი და ბუნებრივია, ახლა ეს უბრალოდ განხორციელდა. ეხლა ეს პირველი ეტაპია და შემდგომში ეს დაიწყება გაცილებით უფრო გაღრმავება ამ პროცესის და სადაც საბოლოო ჯამში მე ფიქრობდა დარწმუნებული ვარ, რომ დამთავრდება, ნებისმიერ შემთხვევაში დამთავრდება საქართველოს გაწევრიანებით ნატოში, იმიტომ რომ ეს არის არამარტო ამ ხელისუფლების წარმატება, ახლა რაც მოხდა, ეს არის ის, რაც დაწყებული დამოუკიდებელი საქართველოს პირველი დღიდანვე, რაც საქართველოს მოუკიდებლობა, ნატოში ინტეგრაცია, მას შემდეგ არის ყველა ხელისუფლებისთვის ორიენტირი ერთ-ერთი. ეს არის ის, რაც ჩვენი მემკვიდრეობით აგვაქვს და რასაც ბუნებრივია უარესთქმას არ ვაპირებთ. რუსეთში, რა თქმა უნდა, შეიძლება იქ გააკეთოს რაღაც იგივე, თქვათ იქ ბანერებით მანიპულირება დაიწყოს, რაღაცა სამხედრო მანიპულირება დაიწყოს, თქვათ იქ აფხაზეთის ტერიტორიაზე, სხვა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, იგივე ყოფილი სამხედრო ოსეთის. მაგრამ აქ ამ შემთხვევაში ბუნებრივია, ჩვენ ხელისუფლებაზეც ბევრი რამია, ქართულ სახელმწიფოზეც ბევრი რამია დამოკიდებული, ჩვენს ეფექტურ კონტროლებზე, ასე ვთქვათ. სად ვართ ამ მანიპულაციების წინააღმდეგ? სამის საპირწონეთ, რუსეთის ქმედებების საპირწონეთ, მოსალოდნელი ქმედებების საპირწონეთ, რა შეიძლება გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ? მოგახსენებთ, ნატოსთან მჭიდრო ინტეგრაცია, დასავლეთთან მჭიდრო ინტეგრაცია არის ერთადერთი საპირწონე რუსეთთან ურთიერთობის. სხვა რუსეთის აგრესიული ქმედებასთან პასუხისა არ არსებობს უბრალოდ სხვა გზა, ეს არის საჭიროა მეტი აქტივობა ამ მხრივ. ამის ალტერნატივა არის დათვის და ბაბაიას იგავე როა, რომ აი დათვია გვერევა და ნუ რა ქვია. გასაგები. ბატონ გიორგი, ბატონ გიორგის დაუსვამთ ახლა შეკითხვას და დაგიბრუნდებით ბატონ დავით აუცილებლად. თქვენი გაერთიანება ქალბატონ ნინო ბურჯანაძის ხელმძღვანელობით საკმაოდ სკეპტიკურად უყურებს ნატოს და ნატოსთან ურთიერთობას. თქვენი აზრით, წევრობა არის ერთადერთი პლუსი და ნატოსთან ურთიერთობას და ამ პროცესს, ნატოში ინტეგრაციის სხვა დადებითი ასპექტი არა აქვს და თუ არა აქვს, რა შეიძლება იყოს ალტერნატივა? თუ არა ნატო, რა მაშინ სხვა? ესეთ სიმართლე გითხრათ, ამ შემთხვევაში საუბარი იმაზე, რომ მხოლოდ დემოკრატიული მოძრაობა ფიქრობს, ასე ნამდვილად არ არის სწორი, იმიტომ რომ პირდაპირ და ღია დაუფარავი გულწრფელი მინიშნებები ბოლო წლინახევრის განმავლობაში მსოფლიოს აბსოლუტურად ყველა ლიდერმა გააკეთა, შეერთებული შტატების, გერმანიის, საფრანგეთის პრეზიდენტმა. ღიად მიანიშნეს იმასთან დაკავშირებით, რომ არ არის საჭირო საქართველოში მაინც და მაინც ილუზიებში ფრენა, ჯობია რეალისტები გავხდეთ და ხედოთ რეალობას იმ კონტექსტში, რომ საქართველოს შეუძლია ნატოსთან თანამშრომლობის ფორმატი გამოცდილების გაზიარების კონტექსტში. აი ის რაც დღეს ხდება და ნატოს წევრობა არა, ნატოს წევრობასთან დაკავშირებით ძალიან ღიად იქნა მინიშნებული ყველა მხრიდან, რომ საქართველოს ნატოს წევრი ვერ გახდება. საქართველოს ნატოს წევრი რომ ვერ გახდება, ეს გადაწყვეტილება პრაქტიკულად უკვე მიღებული იქნა 2008 წლის ომის შემდეგ, როდესაც ამ იდეას ფრთები დაემტრა. მართალია იმის შემდეგ მუხლებზე ჯერ კიდე მოფორთხავს, მაგრამ 2012-14 წლის უელსის სამიტზე საბოლოოდ გაფორმდა ის, რომ საქართველოს ნატოში ვერ გაწევრიანდება და ამ იდეის გარდაცვალების ცნობა მაშინდელმა თავდაცვის მინისტრმა ჩამოგვიტანა. შესაბამისად პარაგრაფი 31 რომელიც იმ რეზოლუციაში არის ჩაწერილი. ნიშნავს ის განცხადებები, რომელსაც აკეთებენ, თქვათ, ნატოელი ჩინოსნები, იგივე ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ არა, საქმე იმაშია, რომ ამ შემთხვევაში სწორედ ჩვენ თუ გვინდა დავიჯეროთ და გავიგოთ, რას ამბობენ ძალიან სერიოზული ქვეყნები, სერიოზული ხელმძღვანელები, ეს მათ ღიად განაცხადეს, როგორც გითხარით, შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თქვა, გერმანიის კანცლერმაც არაერთხელ, სულ რაღაც ორი თვის წინ საფრანგეთის პრეზიდენტმა ღიად განაცხადა. მაგრამ რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, რომლებიც საქართველოში უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური პარტიები, მაგალითად ნაციონალური
მოძრაობა, რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, რომლებიც პოლიტიკურ რეჟიმში სხვა ალტერნატივის არარსებობის მდგომარეობაში, რომ პოლიტიკაში იყვნენ, მათ ერთადერთი რამ აქვს დარჩენილი, მუდმივად საზოგადოებას შეუქმნან. ეს ილუზორული სიტუაცია, მოუყვნენ ზღაპრები, ტყუილები იმასთან დაკავშირებით, რომ ოდესმე ჩვენ აუცილებლად გავხვდებით ნატოს წევრები, იმიტომ რომ არავითარი შანსი, ყველანაირი ჩაჭრილი გზა მათ აქვთ ამ შემთხვევაში ალტერნატივის თვალსაზრისით. მოლაპარაკება აწარმოონ ყველაზე უხერხულ ამ შემთხვევაში მოლაპარაკების მხარესთან, რუსეთთან. არა და საქართველოს პრობლემების მოგვარების კონტექსტში. ეს არის გარდაულად აუცილებელი პროცესი. ძალიან მაღალ დონეზე რუსეთთან მოლაპარაკების წარმოება. ამას ფიქრობთ ნატოს ცენტრზე? ამაზეც უნდა კითხოთ აუცილებლად. გაიხსნა და ეს ფაქტია, ამას ვერ გავექცევით, ნატოს ცენტრი გაიხსნა საქართველოში, საწვნელი ცენტრი. ამასთან დაკავშირებით რა ფიქრობთ, იქნება თუ არა ეს თქვა გამაღიზიანებელი ფაქტორი რუსეთის უკვე? რაც შეეხება ნატოს ცენტრს, მოდი თავიდანვე შევთანხმდეთ, რომ მე საქართველოში არ მეგულება საღადმოაზროვნე ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ ცუდია, როდესაც არსებობს ჩვენი ჯარისკაცების პროფესიონალიზმის ამაღლების პერსპექტივა. და ძალიან კარგია, რომ ნატოს წევრი ქვეყნები იქნებიან, ეს თავად ეს ორგანიზაცია ნატო დაეხმარება ჩვენს ქვეყანას ამ გამოცდილების გაზიარების კონტექსტში. სხვათაშორის ეს გადაწყვეტილება უელსის სამიზე იყო მიღებული. მას შემდეგ რაც ჩვენ იმ ოქროს ხუთეულში მოგვახვედრეს, სადაც ავსტრალია და იორდანია არიან, რომელსაც არავითარი ნატოს წევრობა არც აქვს დაგეგმილი, უბრალოდ გამოცდილების გაზიარებისთვის აინტერესებთ ურთიერთობა ნატოსთან. ჩვენც აი ესეთ კონტექსტში ვართ განხილული ნატოს მხრიდან. ეს ერთი, ძალიან კარგია, რომ ამის პერსპექტივა არსებობს, მაგრამ ცუდია, როდესაც აი ესეთ ტყუილებს ვეუბნებით საზოგადოებას, რომ ნატოს კარი ღია. აი წარმოიდგინეთ, გუშინ ახალი ტყუილი გამოცხა რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ხელმძღვანელის, ბატონი დავით უსუფაშვილის პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან გამოცხო ეგეთი ტყუილი, რომ თურმე საერთოდ არ არის საჭირო მაპი, პირდაპირ მიგვიღებენ ნატოში. ამიტომ ნურავი პასუხი უნდა აღვიქვათ იმაზე, რომ ნატოს მაპს ვერ ჩამოვიტანთ ვარშავის სამიტიდან. ეს პასუხი იყო იმაზე, რომ მას შემდეგ რაც თავდაცვის მინისტრი მისი მეუღლე ალბათო დინაღიდაშელი გახდა, მან ძალიან მაღლა აწია ვარშავაში ნატოს მიღების იმედები და ბოლოს ტოტალურად ძალიან მაღლა ჩამოვარდებიდან კვლინეული იქნებაო. დიახ, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენელია, კოალიციის წევრია ბატონ დავით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ტყუილს ვეუბნებით საზოგადოებას, ტყუილს ეუბნებით თქვენ საზოგადოებას ამ შემთხვევაში? თქვენზე იყო საუბარი პოლიტიკურ პარტიებზე და რამდენად რეალურია თუ უტოპიურია ეს აზრი, რომ უმაპოდ შეიძლება მივიღონ თქვა ნატოში? მოგახსენებთ, ხა ძალიან სასაცილოა ესაც მოისმინე პირდაპირ გითხრათ, იმიტომ რომ ხა თურმე ტყუილია, ტყუილია ის, რომ დასავლეთის ქვეყნებს თურმე ამერიკის შეერთებული შტატები იქნება, საფრანგეთი თუ აიცი სხვა ქვეყნები გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომ საქართველოს ნატოში არ მიიღუნდა, თურმე გვეუბნებიან ჩვენ ამ ტყუილი არის ეს პირველ რიგში, იმიტომ რომ ჯერეთი ბუქარესტის სამიზე ოფიციალურად არის უკვე დოკუმენტურად დადასტურებული, რომ საქართველოს ოლანდ ტყუილი უცხოს, ობამას ტყუილი უცხოს, მერკელს, რატომ გადაშაულებს ეს განცხადება? ეს ადამიანები დაადანაშაულებს ბატონ დავით. არ მომხდარა, მოხდარა მხოლოდ მისი დადასტურება. არაერთხელ დადასტურდა, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. უბრალოდ ახლა ლაპარაკია, რომ შეიძლება სხვა ვერ მოხდეს, შეიძლება უცებ ვერ მოხდეს, შეიძლება მოხდეს ცოტა უფრო დაგვიანებით, ბუნებრივია ჩვენ გვეჭკარები და ამ შემთხვევაში ჩვენ ეს პოზიციაზეა ლაპარაკი. ის რომ დასავლეთს ეთქვას, რომ არა ბატონო და მორჩა დამთავრდა და მოდი ვითანამშრომლოთ, ისე ასეთი რამ უბრალოდ არ ყოფილა. ეს არის სიცრუე, ეს არის ტყუილი. ეს ერთი, მეორე სიცრუე და მეორე ტყუილი, ეს არის კიდევ რიცი, ეს არ არის ახლა რესპუბლიკური პარტიის თუ თავისუფალი დემოკრატების ნაცმოძრაობის თუ ვიღაცების ახირება. ეს არის ის კურსი, რომელიც ქართულ სახელმწიფო ადგას დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ და ყველა ხელისუფლებას, ყველას, ეს იყო ზვიად გამსახურდიას ხელისუფლება, ეს იყო შევარდნაძის ხელისუფლება, სააკაშვილის ხელისუფლება, ქართული ოცნების გამარჯვების შემდეგ პირველი რაც განაცხადა მაშინდელმა პრემიერმა ვიძინა ივანიშვილმა იყო ის, რომ ნატოს ალტერნატივა არ აქვს საქართველოში. შეგიძლია ნახოთ მისი ეს განცხადებები. ასე რომ აქ ორი აზრი არ არსებობს. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი კურსია და რა თქმა უნდა, ჩვენ აქეთ კერ ვივლით და ხა ბუნებრივია, ხა ქალბატონ ბურჯანაძეთ მის პარტიას და სხვებსაც აქვთ უფლება ეს არ მოწონდეთ, მაგრამ ქართველი ხალხის არჩევანი და ეს უამრავი ყველანაირი გამოკითხვები და ყველანაირი კვლევები დასტურდება, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობაც არის ნატოში გაწევა. ბატონ გიორგი, თქვენ გესმოდათ ბატონ დავითის პასუხი, ქართველი ხალხის არჩევანია და ეს გზა არის გასავლელი? ეს არის, იცით, საქმე იმაშია, რომ ჩემი ამ შემთხვევაში თქვილში დადანაშაულობა ცოტა უხერხულია იმ კონტექსტში, რომ მაშინ თქვილში უნდა დაადანაშაულოთ ბატონი ობამაც, ქალბატონ მერკელის და ბატონი ოლანდიც, რომლებმაც ერთმანეთის მიყოლებით არაერთხელ განაცხადეს, რომ საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა ეს არ არის რეალური პერსპექტივა და ეს არ არის ნატოს ინტერესში დღეს. შესაბამისად ეს არ არის საკითხი, რომელზეც ამხელა მოლოდინები უნდა იქნას შექმნილი. და თუ ტყუილზე
არის საუბარი, მოდით მაშინ ეს ადამიანები დავადანაშაულოთ, თუ ჩვენ ნატოში ხვალ მიგვიღებენ. კიდევ ამბობ, ეს იდეა 2008 წლის ომის შემდეგ პრაქტიკულად ფრთამოტეხილია, მაგრამ ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში უკვე ფორთხვაც კი ამ იდეამ დაასრულა უელსის სამიტის შემდეგ, როდესაც ჩაგვიწერეს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე არსებული კონფლიქტები საბოლოო ჯამში არის თავარი წინაპირობა, წინაღობა და პრობლემა იმისა, რომ საქართველოს საზოგადოება გახდეს ევროატლანტიკური აი ამ კონკრეტული მიმართულების სამხედრო ალიანსის წევრი. რაც შეეხება ალტერნატივას, ალტერნატივა საქართველოსში არის ძალიან კონკრეტული. ეს არის საქართველოს მიერ უბლოკო სტატუსის გამოცხადების პერსპექტივა, რომელიც პირდაპირ პროპორციულად გახსნის საშუალებას და შესაძლებლობას დავიწყოთ ფართომასშტაბიანი პირისპირ მოლაპარაკებები უმაღლეს დონეზე, ყველაზე არასასურველ, ყველაზე უხერხულ მოწინააღმდეგე, ნებართვ მტერთან, რუსეთთან. ეს არის სახელმწიფო ინტერესი. ამას არ გავაკეთებთ, მაშინ ჩვენი დღეს არსებული მდგომარეობა ხვალ კიდევ უფრო მეტად გაუარესდება. და რუსეთის ის ამ შემთხვევაში მუქარებად შეიძლება ჩავთვალოთ თუ გამხდილებად, ეს ყველაფერი ძალიან სერიოზული საფრთხის მატარებელია. თუ ჩვენ ამას ყველაფერს გვერდიდან დავაკვირდებით, მუდმივად გულზემ ჯიღის ცემით შევხვდებით იმ პროცესებს, როცა რუსეთი ჩვენი გვერდისავლით მოაწერს ხელს რაღაც ხელშეკრულებებს სასაზღვრო კონტროლთან დაკავშირებით, აფხაზეთთან და ცხინვალის რეგიონთან, როდესაც გადმოწევს ახალ მასალად მავთულხლარს, ბანერს და არჩევს უადგილო ადგილას, ამას ყველაფერს გვერდიდან დავაკვირდები და ზემოქმედების საშუალება არასოდეს არ გვექნება. დღეს არსებული კონფრონტაცია რომ დავასრულოთ და გადავიტანოთ ის მოლაპარაკების ჭრილში, ამას ჭირდება პოლიტიკური ნება, რომელიც დღევანდელ ხელისუფლებას და მითუმეტეს ყოფილ ხელისუფლებას უკვე ამოწურული აქვს. სამწუხაროდ დღევანდელი ხელისუფლება ერთ-ერთი დაადგა წინა ხელისუფლების გზას. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე შეიცვლება. 2016 წლის არჩევნებზეც კითხავთ კარგით. მაინტერესებს, აპირებს თუ არა 2016 წლის არჩევნების ბოიკოტირებას და ზოგადად რას ფიქრობთ ახლა დღევანდელ სიტუაციაზე? ბატონო გიორგი, ეს თქვენ უნდა კითხოთ პირველ რიგში. აპირებს თუ არა 2016 წლის არჩევნების ბოიკოტირებას? არა, 2016 წლის არჩევნების ბოიკოტირებას ნამდვილად არ ვაპირებთ. ჩვენ ყველანაირად ვეცდებით ადგილობრივი შუალედური არჩევნების ბოიკოტირებას ნამდვილად ვაპირებთ და ვთვლით, რომ ეს არის ერთ-ერთი ესეთი საინტერესო და მნიშვნელოვანი და ეფექტური ბერკეტი ხელისუფლების შესაჯანჯღარებლად და ხელისუფლების წარმომადგენელი ბრძანდებათ, ბატონი დავით, და იქნება აგვიხსნას, რატო გპირდებოდნენ ამდენი წელი. ამიტომ დაბოლობაში შესაჯანჯღარებლად კარგია. დავასრულე, შეიძლება თუ არ დავასრულე, კითხვა პასუხი ვერ გავიგე. არის ძალიან მოკლედ, ოღონდ დრო სწორად გადავანაწილოთ. საარჩევნო სისტემის შეცვლის აუცილებლობა დღეს ქვეყანაში ნომერ პირველ პრობლემა დგას. დღევანდელი ხელისუფლება გვპირდებოდა, რომ ამას გააკეთებდა ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, მაგრამ დაივიწყეს, როგორც კი ხელისუფლებაში მოვიდნენ. ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ ბერკეტი თელმა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა სპექტმა, რომ შევაჯანჯღაროთ დღევანდელი ხელისუფლება. თელმა არა, არის პოლიტიკური პარტია, რომელიც მონაწილეობს. თელ სოფლიოში მოიჭრიან თავს, მაგრამ 2016 წლის არჩევნებს ნამდვილად არ გამოვტოვებთ, როგორი ფორმატითაც არ უნდა ჩატარდეს. ბატონ დავით, ჩვენ შევწვით მე უკვე ინსტიტუტში შესაჯანჯღარებლად გამოაცხადა ბოიკოტი ოპოზიციამ. ჩვენ შეიძლება განმეორდოთ ხელისუფლების და მართველი გუნდის შესაჯანჯღარებლად, ბატონ გიორგის სიტყვას გამოვიყენებ, გამოიყენეს ბოიკოტის რეჟიმი, არიან ბოიკოტის რეჟიმში ოპოზიციის წარმომადგენლები. შეაჯანჯღარა ამ ბოიკოტმა? ხა, არ მგონია სერიოზული იყოს რაღაც საგარეჯო სოლში განმეორებით არჩევნებზე იმ პარტიებიდან ბოიკოტი, რომელსაც არანაირი შანსი არ აქვს გამარჯვების. ამიტომ ხა ძალიან ხო, მე შემიძლია გითხრათ, ერთი მარტივი რა, კომუნისტური პარტიის შემდეგ ერთ პარტიას ხოლმე შუალედური იქნება არჩევნები, ჯერ მონაწილეობა ეს ხორციელდება, მარტო ხელას არ მიუღია. მე მინდა მიულოცო ქართულოსების კოალიციას ეს პრინციპული გადაწყვეტილებაა მიღებული კომუნისტური პარტიის შეცვლისა კონსტიტუციაში, შეკონსტიტუციო ჩანაწერისა, როდესაც თლიანად გადავა პროპორციულ არჩევნებზე და ამ არჩევნებზე გარდამავალი სახით გადაგავა გაუმჯობესებული ვარიანტი არსებული სისტემისა, როდესაც ჩემოდის 50%-იანი ბარიერი ყველა მაჟორიტარულ ოლქზე. ხა მე და კიდევ ხდება ოლქების რაღაც დაზუსტება. ანუ პრინციპულად ეს დაპირებაში შესრულებული შეიძლება ითქვას, ხა კი შეიძლება იყოს დავა, რატომ ეხლავე არა, ეხლავე უბრალოდ არ არის ამის შესაძლებლობა, რომ გადავიდეთ პროპორციულზე, იმიტომ რომ ხა ჩვენ ძალიან ბევრი მაჟორიტარი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურათ. არა, 20 წუთით ვიტყვი კიდევ იმენა. ძალიან მადლობა. კავშირები. არა, რას ნიშნავს შესრულებულია, ეს არის ბორიგი ტყვილი, არაფერი შესრულებული არ არის. სამ წელიწად დახევრის გამოკვლევაში ერთი ნაბიჯი არ გადაკიდგავს ამიმართულებით. და ახლა გვინდა საიდან მოდის ასეთი რაღაც აპარაკი, რომ თითქოს დასავლა ლამის დასავლეთი გვაგდებს ნატოდან და ჩვენ ვეტენებით იქით, ეს ასე არ არის. კიდევ ასე ვამბობ, არსებობს ოფიციალური გამონათქვევები ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტი, რომ მეტი ნატო საქართველოში და მეტი საქართველო ნატოში, მისი სიტყვებიც არის, და ის რომ ჩვენ როგორ გზას ავირჩიოთ, მაპი რა არის? მაპი არის სწორედ გაწევრიანების სამოქმედო მეთოდი. დიდი მადლობა. მემბერში გასაგებია თქვენი პოზიცია. მაპი გზას ავირჩიოთ, სხვა გზას, მაგრამ ნატოში მიმავალ გზას ჩვენ არ გადაუხვედ ბუნებრივია. დიდი მადლობა. ეს ასეც მოხდება ამ
ვერაფერი ვერ შეცვლის. დიდი მადლობა დავით ზურაბიშვილი ქართული ოცნებიდან და გიორგი ახვლედიანი დემოკრატიული მოძრაობიდან რეკლამის შემდეგ დავბრუნებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ არ გადართეთ.